პიზას საერთაშორისო კვლევებში გურჯაანელი მოსწავლეებიც მიიღებენ მონაწილეობას კვლევის ფარგლებში გურჯაანის პირველი სკოლის ახაშნის, შაშიანის, ჭანდრისა და კოლაგის 15 წლის მოსწავლეები მათემატიკაში წაკითხulis გააზრებასა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში შეფასდებიან. პიზას საგანმანათლებლო სფეროში ყველაზე ფართომასშტაბიანი საერთაშორისო კვლევა, რომელსაც ეკონომიკური განვითარებისა და თანამშრომლობის ორგანიზაცია ახორციელებს, შედეგების ანალიზი ქვეყნებს სასკოლო სისტემაში არსებული მდგომარეობის შეფასებაში ეხმარება. პიზა არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და პრიორიტეტული კვლევა მსოფლიოში. მონაწილეობს 80-მდე ქვეყანა, მათ შორის საქართველო მონაწილეობს. აქამდე ტარდებოდა 3 წელიწადში ერთხელ, მაგრამ 2025 წლიდან ჩატარდება 4 წელიწადში ერთხელ. ამ კვლევის მიზანია განათლების სისტემის გარკვეული გამოწვევების გამოკვეთა ყველა ქვეყანაში და კერძოდ თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენების უნარი მოსწავლეებში. კონკრეტულად სამიზნე ჯგუფად აღებულია 15 წლის მოზარდები, რომლებიც მიიღებენ ამ კვლევაში მონაწილეობას. ეს დავალებები, რაც ამ კვლევაში ხვდებათ ბავშვებს, შედარებით უცხოა ჩვენი ბავშვებისთვის. აქედან გამომდინარე, შეიქმნა საგანმანათლებლო პლატფორმა, სადაც დაიდო უამრავი დავალება, მსგავსი დავალებები, იმისათვის, რომ ბავშვებმა გაიარონ ეს საკითხები და შემდეგ უკვე კვლევაში შეხვდნენ მომზადებულები. დიდი ჩართულობა არის მშობლების, დიდი ინტერესია მათგან წამოსული ბავშვები, სხვათა შორის ძალიან დიდი პასუხისმგებლობით მიუძღვნენ ამ საკითხს, რომ გაიგეს, რომ მონაწილეობენ ამ კვლევაში. არის საგანმანათლებლო კვლევის ცენტრი საქართველოში, რომლის გვერდით ჩვენთვის ძალიან მარტივად ხელმისაწვდომია და მასზე აღმოვაჩინეთ არის დავალებები ისეთი, რომელზეც მუშაობა შეიძლება, ჩვენ თვითონ კომპიუტერულ ლაბორატორია გვაძლევს ამის საშუალებას, ბავშვები ჩაგვყავს კომპიუტერებთან და ამ ტესტებს თვითონვე, ინტერესი გამოთქვეს თვითონვე და ამ ტესტებს თვითონვე აკეთებენ სახლში მშობლების ხელშეწყობით, სახლშიც აგრძელებენ მუშაობას, დამოუკიდებლად მასწავლებლებიც სრულად ჩართული არიან. მოკლედ, მინდა ვთქვა, რომ მთელი სასკოლო საზოგადოება დიდი პასუხისმგებლობით ჩავერთეთ ამ კვლევაში და იმედს ვიტოვებ, რომ შედეგს აუცილებლად დავდებთ და ჩვენ სათქმელს ვიტყვით ჩვენი ქვეყნის წინსვლაში და რაც ყველაზე მთავარია, საგანმანათლებლო მიმართულებით. დიახ, სიტყვა სათქმელი გვაქვს და ეს უნდა ითქვა.